მესამე სექტორის შემდეგ პირველი, რომელმაც მთავრობის რეფორმა თვითმართველი ქალაქების ნაწილისთვის სტატუსის ჩამორთმევასთან დაკავშირებით გააბროტესტა მცხეთის საკრებულოა. თვითმართველობის ორგანო მთავრობას ოფიციალური განცხადებით რამდენიმე მოთხოვნით მიმართავს. დეპუტატები ხელისუფლების გეგმას უნდობლობას უცხადებენ და იმ რისკებზე საუბრობენ, რომლებიც თვითმართველი ქალაქების შემცირებას მოყვება. ცეგვის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. ცეგვის თემში მცხეთის ჯვარი არ უნდა იყოს. ისტორიული ჯვრის მონასტრის მდებარეობა სადავო 21 საუკუნეში გახდა. მცხეთის მთავარი არქიტექტურული ძეგლი მუნიციპალიტეტის ტერიტორიული დაყოფის შემდეგ ძეგვის თემის ტერიტორიაზე მოხვდა. მცხეთის საკრებულოს წევრები ჯვრის მონასტრის ძველ იურიდიულ მისამართზე დაბრუნებას ითხოვენ. ძეგლი ქალაქ მცხეთის ფარგლებს მიღმა 2 წლის წინ აღმოჩნდა. თვითონ იუნესკო გვეუბნება და იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ცენტრის მოთხოვნილებაა, რომ ეს სამი ძეგლი, აი სოფლიო მემკვიდრეობის მარგალიტი, რასაც ქვია სვეტიცხოველი, სამთავრო და ჯვარი, უნდა იყოს ერთი ადმინისტრირების ქვეშ. სპეციალური განცხადება საკრებულოს წევრებმა მთავრობას უკვე გადაუგზავნეს. უმრავლესობას და ოპოზიციას კიდევ რამდენიმე მოთხოვნა აქვს. ისინი თვითმართველობის ახალ რეფორმას უნდობლობას უცხადებენ და ორად გაყოფილი მცხეთის მუნიციპალიტეტის გაერთიანებას მხარს არ დაუჭერენ. თვითმართველ ქალაქს დასამალი არაფერი, გვართმევე თვითმართველობას. ჩვენ თუ გვინდა რომ ადგილებზე იყვნენ რაიკომის დივნები და დაინიშნოს რაიკომის დივანი და მართო სახელმწიფო უნიტარული პრინციპისკენ თუ მივდივართ, ეს რა თქმა უნდა ქვეყნისთვის დამღუპველია. მთავრობის რეფორმის მიხედვით რამდენიმე თემა დაყოფილი 7 თვითმართველი მუნიციპალიტეტი უნდა გაერთიანდეს. რეფორმის დასრულების შემდეგ კი თითოეულ მათგანს ერთი მართველი საბჭო ეყოლება. მცხეთის თვითმართველობა ერთადერთია, სადაც მართველობის ამ ფორმას მოწინააღმდეგეები ყველა ფრაქციაში გამოუჩნენ. საკრებულოს ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ მთავრობის ეს გადაწყვეტილება პირველ რიგში სამუშაო ადგილების შემცირებას გამოიწვევს. არსებული მოდელი ჩვენთვის მოსაწონია, ნუ პირადად ჩემთვის და ადგილობრივი ხელისუფლებისთვის. მაგრამ დავალოდებით ახალსაც. რა უარყოფითი შედეგი შეიძლება გამოიღოს გაერთიანებამ? უარყოფითი ეფექტი ერთადერთი შეიძლება იყოს, ანუ მოქმედი თანამშრომლების შემცირება. რაც ნუ პირველ რიგის პრობლემა არის ჩემი აზრით. არსებული მოდელით მოსახლეობასთან კონტაქტი ძალიან გაადვილებულია. მცხეთის საკრებულოს ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ რეფორმის შედეგად ორი თვითმართველი ერთეულის გაერთიანება გავლენას დაფინანსებაზეც იქონიებს. დღეს არსებული ქალაქ მცხეთის და მცხეთის თემის თვითმართველობას ორი ბიუჯეტი აქვს. გაერთიანების შემთხვევაში კი ორივე მათგანს ბიუჯეტი შემცირდება. ფინანსების შემცირებასაც გამოიწვევს, იმიტომ რომ როდესაც გაერთიანდება, ისედაც ქალაქის მცხეთ არის წინ ბიუჯეტიანი და მოხდება ცენტრალურ ბიუჯეტიდან დაფინანსება. და ფიქრობ, რომ თუ გაერთიან და ფაქტურად მოხდება ეს თემის ხარჯზე, იმიტომ რომ რაღაც თანხები გადმონაწილდება თავისთავად პროპორციულად ქალაქზეც და ეს თემის დაზარალდება ამ კუთხით რა. თვითმართველობის რეფორმის ავტორი ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროა, სადაც ამცულებას ხარჯების დაზოგვის სურვილით ხსნიან. განცხადების ადრესატი კი, რომელიც მცხეთის საკრებულოს წევრებმა დღეს გაავრცელეს, მთელი მთავრობაა, რომლის არც ერთმა წევრმა დღეს კომენტარის გაკეთება ამ თემაზე არ ისურვა.